დიო საქართველოს ხმა დასვამ შეკითხვას ბატონო ბიძინა გუჭავა. ბატონო ბიძინა, თქვენ გაქვთ უდიდესი ფინანსური რესურსი. უდიდესი ფინანსური. ის ბიძინა ხარ თუ მაშინ მოხვედი ჩემთან? დიახ. აღარ გაგახსენებთ ახლა, მაშინ ძალიან ცუდი პოზიცია ქონდათ. ძალიან ახლა აღარ გაგახსენებთ, ერთი თვალთაშორის მე თქვენთან შეხვედრა მქონდა. სრული თქვენ შეხვედრის და ის როლი რაც მაშინ თქვენ თამაშეთ იყო ძალიან საეჭვო და ძალიან ცუდი და აი ამას ვიკმარებ ახლა ისე შეხვედრა მინდოდა თქვენთან და მინდოდა პასუხი მომეთხოვა იმ პოზიციაზე რაც თქვენ დააფიქსირეთ არჩევნების შუა პერიოდში და აშკარად ჩემი განმოსახედიდან თქვენ თამაშობდით ცუდ თამაშს მაშინ თუ გნებავთ საჯაროთა შემიძლია ყველაფერი შეგახსოვთ და ვიხილოთ მაგრამ ახლა გვერდი აუაროთ ამას ჯობია და მე მაინც ამე თუ თქვენთან შეხვედრა მე მქონდა სურვილად და ადგილ-ადგილ გიხსენებდით. თქვენ ძალიან ცუდი როლი ეთამაშეთ იმ დროს და ძალიან ცუდი პოზიციით მოგზანდით, ჩემთან როდესაც ოპოზიციაში ვიყავით. მართლა ძალიან საინტერესოა, დიდი სიამოვნებით შეგხვდები თუ ინებებთ, მეც რაღაცა მაქვს სათქმელი. ისი თხოვნა მქონდა რომ ახლა რომ დამთავრდება ეს შეხვედრა, ეკნებოდა 33 საქმე.